Sad daddy. Ay, bicho, randen i udałeś strzelność, gizi, chłop. Opa! Rakawakete, bicho, rakawakete, mego prepo, tu dai nachet. Kaihar, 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 me ores as midi, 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 Luca. Fai me, Luca, remsa, que te está like, te mego prepo, udeo. Opa, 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 twisit mamok al, twisit mamok al, it bicho! Video sponsor ერთ-ერთი საუკეთესო უძველესი და სანდო საიტის escofaster.com. Საიტს აქვს უამრავი სხვადასხვა თამაში, მარტივი კატანის სისტემა და რაც ყველაზე მთავარია, აქვს თქვენთვის უამრავი სხვადასხვა საჩუქარი. გადადი აღსარაში მდებარე პირველი ლინკზე, იპოვე შენი პრომოკოდით, აზერეთ ჩემი ვიდეოს კომენტარებში და იყვლიანი ერთი თქვენთაგან მიიღებს $20 საჩუქრად. Იმისათვის რომ მიიღოთ გათამაშებაში მონაწილეობა და $20 მოგების შანსი, გადადით აღწერაში მდებარე ლინკზე, გაიარეთ ავტორიზაცია, დააჭირე free coins, referral, დააკოპირე შენი პრომოკოდი და დაწერე ვიდეოს კომენტარებში. იღბლიანი კომენტარის ავტორი, რომელსაც ექნება თავისი პრომოკოდი დაწერით ჩემი ვიდეოს კომენტარებში, მიიღებს $20 საჩუქრად საიტისგან, რომლის გატანა ან გამოყენება შეიძლება. Მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ამიკო და ესეც კიდევ ისევ ლუკა მეტენება მომდენო counter-ის ვიდეოში სამწუხაროდ. სამწუხაროდ შენ მეტენები მე, მაგრამ არა უშ. Okay, guy. დღეს მეგობრებო, როგორც უკვე მივხვდით, ვიღებთ Luca VS Amico ვიდეოს counter-ში Wingman-ში. Ну ესე ანუ 1-1-ზე არ ვეთამაშებით დიდიაში მე და შენ, უნდა ვიყუმაროთ Wingman-ი, უნდა ვეთამაშოთ ცხვებს და იმ ცხვებთან რომელი უფრო მეტ კაც მოკლავს, მაგაზე ვთამაშობთ. აი მაშინ მოდი მაზიანი, მაგრამ ჩაპარი ხავე. არ მაზიანზე არ გვინდა პროსესზე ვითამაშოთ და მაზიანებზე თამაშ. თუ გინდათ მეგობრებო, დაწერეთ აუცილებლად კომენტარებში, დალაიქეთ ეს ვიდეო თუ გინდათ რომ კიდე გადავიღოთ მე და ლუკამ და ეს ვიდეო თუ 2000 ლაიქზე შეზე გადავიღოთ მომდენო ვიდეოს ერთად და კომენტარებში დაწერეთ აიდენტიკი გადავიღოთ თუ კიდე რამე მსგავსი ეპიზოდი თუ რა ვირაკლისთან ერთად გადავიღოთ თუ რა გავაკეთოთ. დამიწერეთ კომენტარებში აუცილებლად და ახლა კი თქვენ დალაიქეთ აუცილებლად ვიდეო. ავიდეს ეს ვიდეო 2000 ლაიქზე და დამერწმუნდეთ მეორეები ვიდეო ძალიან მალე გამოვა. ლუკა მანამდე შე რა კომენტარს გააკეთებდი? აკა კეთე კომენტარი აი აკა კეთე კომენტარი აქ გამოიწერეთ აკა კეთე კომენტარი შოუ პატრონო აქ მიდი არც გამოიწერეთ შემი არხე აღწერაში იქნება და რავი ამ ბანსანეთად გადავიღოთ რა ვიდეო დაწერეთ აი ეს კომენტარი მე ვარ ბანზი აი ნახავ ნახავ ეხა ვინ არის ბანზა ძადე მიდი მოუსი ოკეი მეგობრებო დავიწყეთ გავახურეთ ეხლა და დალაიქეთ ვიდეო დაწერეთ კომენტარი და გამოიწერეთ ლუკას არხი რომელიც ლენკეთ რა თქმა უნდა აღწერაშია პირველი მე არა და მეორე ხაზზე და CS:GO ფასის გათამაშებაში შეერთოთ არ და გავიწყდეთ Match will be in 1 second. Eko, ekho itse bicho pirlali. Araferi. Ua, ras, ras gakho shupot. Ras akete maqutshi ato moxseni. Pura banzi khar cheme. Gavokeda ida video maqutshi. Davai, tsamo. Ar gakhvide, jer ar gakhvidi, ar gaurasho, ar gaurasho. Luka, rato urasho. Sad info, info. Marche, marche, marche. Da marche. 1 ერთი ესე. იქით, იქით ხარ ესა, მე შეასრულო. ვიდეოს არის, ჟე? კი, ვიღებ, ვიღებ ერთი წამი, ბიჭო. ბომბთან ხომ მივა, სადა აიღო უკვე ბომბი ხო შესაბამისად, უნდა ვიმოქმედოთ შემდეგნაირად. ჩვენ უნდა გადავტენოთ ეხლა იარაღი. ეს მოვა და დადებს ეხლა აქ ხაზში. ეს თუ ხაში დადებს შესაბამისად, ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ შემდეგნაირად. ამბეს. ხედავ, ხედავ. ეგარი, ეგარი ძიან, ბიჭო. თამაში როგორ უნდა გასავლოთ, ბიჭო? ოჰო, რე ბიჭო, ვატარე. ორი კაცი მეგობრებო ერთხელში. ძალიან კაი, ძალიან კაი, მომწონს, მომწონს. ზოგადად BMW მეგობრებო. კაი მანქანაა. ეგრე ბიჭო, კიდე რაღაცი კარგი სტრატეგიით უნდა მივიდეთ. ეხლა ჩვენ, ხო იცი? აი შენ არ გაურაშო იმენა მაგათკენ, არ გახვიდი ვაფშე ბაზაზე დარჩი რა. ვა პანჯარაში, გაიცა, არ წახვიდი, არ წახვიდი, ორები ავლენ ეხლა სახურავისკენ გამოვლენ. სათხარ. აი აი მაგით, მაი მანდ, მანდ. შო, შო დაუმის, ნე გერზევით. მიდი, მიდი. შენია. ფთხილად, ფთხილად, ფთხილად თავი არ დაიწვა, შრიფს დააჭირდა ისე იარე, თორე გაიგონებენ. ჩამოხდნენ. მიდი. ე, ბიჭო, კაი, რა როგორ არიცი, ბიჭო, თამაში, პორკე, პორკე. ეგარი, ვა, ერთი იარაღი მაქვს, მეგობრებო, რაზეც სკინი მაქვს, ჩემი კაი, სკინიანი იარაღი მაქვს, ხო არ გადილაობ. სკინი გვაქვს, მეგობრებო, სკინი. ოპა, ძია მოხსნა, კაცი, მე ნუმესური, ბიჭო. მეორე უკან, უკან, უკან. უკან. ფრთხილა, ფრთხილა, მარცხნივ, მარცხნივ, მარცხნივ. მიდი, გაიხარ, გაიხარ, ბიჭო, გაიხარ. გენაცვალე. აი, ეგრე, აი, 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 ხე. კალაშა რატო არ აიღე, ბიჭო? კალაშა რატო არ აიღე?
კალაშა რა თუ არა იღე ბიჭო ეე კაი რა ბიჭო რა კალაშა უნდა აგეღო რა კალაშა უნდა აგეღო სად არის აი ბიჭო რამდენი უნდა ვესწრო ეს გიჟი ხვალ ოპა რა გავაკეთე ბიჭო რა გავაკეთე მეგობრებო თუ დაინახეთ ჰაერში ორი კაცი მოხსენით აუ ძმაო მე რა ვყოფილ ვარ ჯერ კიდევ არ ვიცოდი რა მეგობრებო მე თუ ამდენი რაღაც შემეძლო რა პროსტო დაინახეთ ჰაერში რა მოხსენით მიდი ლუკა მიდი შენ კიდე მიდი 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 არ წახვიდი არ წახვიდი ეგრე ხილად ხილად ეხა გაიფლეშება სად არიან? მარჯვენა მხარე. სახლი, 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 სახლი. სახლში არის ერთი, რითი არის? ავტონუბით გამოვიდა, ფურა ნუბია მართლა. არ გახვიდე. ფხილად იყავი, მაქი დაიმალე. სო, სო, შრიფტით იარე ხოლმე. მოვიდა, მოვიდა. მიდი ლუკა. მიდი ბიჭო, მიდი. მიდი ლუკა. რა სისხლიანე, კაროჩე რა, კაროჩე რა. კაი არაუშოს, არაუშოს, რაღაც რაღაც ვაკეთებთ ხოლმე რა. რაღაცას ვიმაშოვებით. ეხა AWP-ს აიღებს მეგობრებო ძია და აწინ ესენი კარგად მიყოლონ. ნუ AWP-ს მოპი არ არის ხოლმე მართალია, მაგრამ აუ რა ფული დავხარჯეთ ბიჭო, რა ფული დავხარჯეთ. არ გახვიდე ლუკა, არ გარაშო და შრიფტით იარე ხოლმე. ეგ არის. ეგ არის. მე უკვე ვიცი საიდანაც მომა. ოპა, რაო ბიჭო, ბომბი ჩემთან არის, კაია. ბომბი ძიასთან არის ლუკა ფრთხილად. ოპა, უკან, უკან. კიბე ეს აიდან მოვა, ეხა გეტყვი. დაიცადე, დაიცადე. მარცხნივ, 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 მარცხნიდან შეიძლება შემოვიდეს. აი, ხო, იყავი, იყავი, მიდი, მან ბომბი არის სახურავზე. ფრთხილად, შენ არსად არ გახვიდე. რაი არაღით არის? მე თუ ეს რაი არაღით არის, ბიჭო? ფრთხილად, ფრთხილად ლუკა. ხმას მოусმენი, არ განიძრე ადგილიდან. მანდიყავი შენ. მანდეს ლაპარაკო, გაჩერდი. ჩუ, ჩუ. ზევით არის, ზევით სახურავზე ფრთხილად, ჩამოხტება და ბომბზადებს. რო ჩამოხტება ეგრევე გავუვარდი. ფრთხილად. აი მან ჩამოხტება. აი მაქინა, მან დიდი. ეი, კაი, კაი პოზიცია ძან. ფრთხილად, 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 არ გახვიდე, დრო შენია. მიდი ლუკა. დრო შენია. ზევით, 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 მიდი, მიდი. მიდი, მიდი. მიდი, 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 მიდი. ეგრე არა, მაგი არა ხსენ. ეგრე. ვაჰ, ბიჭო, ჰედშოტი საღო ლუკა. ჰედშოტა უნდა დაგიძახო დღეიდან. მაგარი ეპიკი თამაშია, მეგობრებო, ორი ნუბი ვეთამაშებით, ალბათ ვიღაც გამოძილებს ვითომ, არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხა თამაშობთ რა მეგობრებო, ხა. ისე არ ვიქცევით ჩვენ რომ აქ რაღმე ცუდად იყოს ჩვენ სიტუაციაში, ყველანაირად ვცდილობთ რომ კარგად ვითამაშოთ ჩვენი ჯგუფით, ხა და შესაძლებლობა. უკნიდან, უკნიდან დაგვადგენენ, მანდიყავი შენ კიდე მარჯვნიდან მოვა. დაგვიმუღამეს. დაგვი დაგვიმუღამეს. სახეში მოვაჭა ბიჭო ამას თავს. 4-3-ა კი ვიგებთ რა გინდა. 4-3, კაია. პროსტა იარაღის ფული თუ არ დაგვჭა ეგარ. ეხა არ გახვიდე ლუკა სამე დავიმალო ჩვენთვის აკაიფო ტონკად. და ეხა ნახე მე ამას რა უყო. ეგარი, იქიდან ამოდიან. ეგარი, კიბებიდან ამოდიან, კიბებიდან. უკნიდან დაგადგება, უკნიდან მოვიდა. მიდი, მიდი. კაი ხარ, კაი ხარ, კაი ხარ, მეორესაც მიდი, მიდი, მიდი ლუკა. ვაიმე, ლუკა რემსაკეთებს და ლაიკეთ მეგობრებო ვიდეო. мама mia, muchachos, მე და შე რო ეს მოვიგო ძმაო. აი არ ვიცი რა. არა, კარგად ყუმარობთ რა. ეხა 6 კაცი მე მოვკალი, 4 ლუკა. არაფერი არ იყიდო, ხო იცი? ეკო, ეკო. ეხა ნახე აქ. სტრატეგია გვინდა, სტრატეგია არის უპირველეს ყოვლისა. ეხა ნახე რას ვაკეთებ. წამოდი შენ ჯერ მე მომყვები. მიდი შენ ეგრე გადე მე ესე გავალ. ერთი მოვკალი უკვე ერთი ერთი აყვანილია. ხილარ, ხილარ, ხილარ. მეორე მაგერ არის, ეგ არის. კაი ხარ, კაი ხარ, კაი ხარ, ბიჭო. ბაბაი, ბომბი დავფლენთოთ, რომ ფული მოგცეს, ეგ არის. ესეც ესე. შვენიერია. ეს უკვე მომწონს მეგობრებო. ეს ისიც რის ნიშანია? ეს არის მაგარი თამაშის ნიშანი. იმის რო ვიდეო უნდა დავალაიქოთ მეგობრებო აუცილებლად. არხი უნდა გამოვიწეროთ და რა ვიცი რა. დანარჩენ უკვე თქვენზეა ყველაფერი რა თქმა უნდა დამოკიდებული. ეგ არის ეს მოიხსნა ერთი აქეთ. მეორე სახურავზე იქნება უეჭველი ვიცი. ჩუმად, ჩუმად, ჩუმად. ფრთხილად იყავი. არ გარაშო, არ გარაშო. არ გარაშო, არ გარაშო. აი მანდიყავი ლუკა, მანდიყავი ერთ წამი ამას ეხლა ნახე საიდან მიუდგე.
ეგარი, ეგარი, ძია, ძია მოვიდა, ამას ავეპეხვარე ჭირა, არა, ძალიან კაი, ლუკა, რაღაცა დღეს მე და შენ, მიდი დაფლენთე? კაი ბიჭი, კაი ბიჭი. გენაცვალე, ესეც ესე მოლოტოვი შვენიერია, ხო? ბიჭო, მოლოტოვი იყიდე ხოლმე და წინ გადაუგდე იქით რო დაიწვან ეს მაიმუნები ესენი, ჩაიბრიდონ აქ. იქით აი წინ აი იქეთ. ეგარი აქ ერთი ალბათ ამოვა ეხლა რავი. აღარ ამოდის, კაი. მოუჭირა უკვე ამას. მეორე სავარაუდოდ ეხლა გამოვლენ არა. სად არის? აუ, არა და რამდენჯერ ვესროლი ამ შობელცა. სად არის, სად არის, სად არის? ოპა, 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 ვისიც მომოყალით, ბიჭო! ჩემ ძმას ხელი თქვენ მაიმუნებო თქვენ. რვით სამს უგებთ, ლუკა. ლუკა, შენ დაიჯერებდი ოდეს მე მეზეში რო ხელს მოვიგებდით? ამათი ბიჭო, ამ ჩვენ ზარკუები, ა, ლუკა ზარკუა, მეკო ზარკუა, ა, მიხვდებოდნენ ახლა რაღაცას. ეგ არის, ძმაო, კაია, კაი. სად არის ლუკა? მიდი, შენია ლუკა. მიდი ლუკა შენია, სად არის? ინფო. ბიჭო, რამდენი ვესროლი? ამის რამდენი ვესროლი? ბიჭო, ეს დებილი ხვარა. ეგ არის, ინფო, კაია, ინფო გვაქვს. მაგარი ლუკა. ინფო გვაქვს, კაია, თავარია ბომბი ჩემთან არის. ეგ არის, ძიასთან. მოვიგეთ, ბიჭო. ო, мама. ეს ზარკოები ვს აუ პროსტა ამათ რა ვუქენით მეგობრებო თქვენც დაინახეთ აგერ კარგად ტიპ ეს ვინატრიალებს დანა შენ გავასაზიზღრეთ თო გავასაზიზღრეთ გამოდი ერთი ვიდეო ერთად დავასრულოთ რა გამოერთი აქეთ გამოდი ეს რა გავაკეთეთ ბიჭო ეს რა გავაკეთეთ ლუკა რა იყო ეს მაგრამ რაღაც მუხამზე მოვედი ანუ მე ეს ბიჭი თავიდე კომენტარი არ მევასებოდა რა, მაგრამ ეხა ანუ რო თამაშობდა რაღაცა იმენა მაგრად მიდიხარ და საღო კაი იყო არა, ხო არ გინდა ერთი კიდე ჩვენ პონჩი რო ვითამაშოთ. თუ გინდა წამო. დაგვიოსა მეგორო კომენტარი უკვე არ ვიცი ხა ეს ვიდეო 2000 ლაიქზე რამდენი დაომარ, მე და ლუკა მაინც გავაგზავნებთ ეპიზოდების გადაღებას, კაი იყო მართლა მომეწონა. ანუ ორი გამოუცდელი კომენტარის მოთამაშე. ნუ ხა რაღაც უდნავი გამოცდილება მე უკვე ბოლო დროს კი მივიღე კომენტარის თამაში, მაგრამ ხა დასკვნა თქვენ გამოვიტანეთ. რა ვთხოვოთ ახლა ლუკა ჩვენს მაყურებლებს? რავი, თუ უნდა თუ აქ ილაპარაკე აქ. და ლაიქონ ეს ვიდეო გარაჩენ, თუ დაევასათ ახლა, თუ არ დაევასათ რავი, დისლაიკი აიმინეთ. აა და ლაიქეთ მეგობრებო, აუცილებლად გამოიწერეთ ლუკას არხი, გამოიწერეთ ჩემი არხი subscribe. წყვიტეთ და CS:GO Fast-ის გათამაშებაში ჩაერთონ, რა ვიცი, $20 ვინმე საწყენს? $20 არა, შენ ძარ გაწყენს და შენ დაწერე მე კომენტარებში, იქნებ random-ზე მოგივიდეს ეგ $20 შენც და არ ვიცი მეგობრებო ყველა ჯიგრები ხართ, კარგი ხელი იყო მგონი ნამდვილად და აუცილებლად დაწერთ კომენტარებში როგორ მოგეწონა ჩვენი დღევანდელი wingman-ი და გინდა თუ არა მომდენო რო გადავიღოთ თუ hide and seek-ი გადავიღოთ, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში კაუნტერი იქნება 2000 ლაიქზე, დროებით.